Kurskis olkši შეიარაღებულმა ფორმირებებმა რუსების თავდაცვის ორი ხაზი გაარღვიეს. Ამ ცნობას თავად რუსული მედია ავრცელებს. Მათივე ინფორმაციით ალყაში ორი რუსული ბატალიონი აღმოჩნდა. Რუსეთის ხელისუფლება კი ირწმუნება, რომ რეგიონში დამატებითი ძალები გადაისროლა და უკრაინელები უკანიხებენ. თუმცა საპირისპირო საცხადებენ თავად რუსი სამხედრო ბლოგერები, რომლებიც წერენ, რომ ქალაქ სუჯას უკრაინელები აკონტროლებენ და დამატებითი ძალები არა რუსეთის ძალებისკენ, არამედ უკრაინელებისკენ გადაადგილდება. Врут по телевизору. Телевизии цул сицруэс амбобен нагвеби аравин гадаурченият халхма твитон ушвела сакутартавс. Администрациаши ки эс нагвеби сул итқуэбиан. Медлебс икидебен кердзе. Халхс ки эубнебиан гайкетсит висат шегидзлият тавс ушвелето. Суджа. Обстановка. ცოტა ხნის წინ ვიყავი სუჯის ცენტრში, მეტნაკლებად გადარჩენილია. პროკურატურა განადგურებულია. ადმინისტრაციის შენობაზე უკრაინული დროშაა. ბევრი სამხედრო დგას, ბევრია ტექნიკაც. ცადე ფოტოს გადაღება, მაგრამ ჯარისკაცმა დამიძახა და საბუთები შემიმოწმა. მითხრა, რომ ფოტოების გადაღება არ შეიძლებოდა. როდესაც ვკითხე, ჩვენ რა ვქნათ? მიპასუხა: ისწავლეთ უკრაინის ჰიმნი და მოიმზადეთ რეფერენდუმისთვისო. პირადად ჩემთვის სულ ერთია, რა დროშის ქვეშ ვიცხოვრებ. მთავარია მშვიდობა იყოს. თუ ჩვენები ვერ გვიცავენ, იქნებ უკრაინელებმა მაინც შეძლონ.